მომდევნო რამდენიმე დღის განმავლობაში კახეთში, კერძოდ კი გურჯაანში არამდგრადი ამინდი შენარჩუნდება. პერიოდულად მოსალოდნელია ძლიერი წვიმა. ამინდის ეროვნული სააგენტოს ცნობით, ჰაერის ტემპერატურა დაიკლებს და 27 გრადუსამდე დაფიქსირდება. 18 აგვისტოდან კი გამოიდარებს და საგრძნობლად აცხება. ძალიან არამდგრადი ამინდებია 17-ის ჩათვლით კახეთის რეგიონში და მათ შორის გურჯაანში. ტემპერატურის დაკლება მოსალოდნელი, წვიმები, დროდამოშვებით ძლიერი. ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა თუ მოსალოდნელი იყო გასულ დღეებში 30-32 და ამ 16-17-ის ჩათვლით ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 27 გრადუსამდეც კი მოვა. ძლიერი წვიმები და გამოიდარებს უკვე 18 აგვისტოდან გამოიდარებს და ჰაერის ტემპერატურა მოიმატებს, უმეტესად უნალექო ამინდი იქნება 18 აგვისტოდან ტემპერატურის მომატებით კახეთის რეგიონში და მათ შორის გურჯაანში.